ატომის ელექტრონული ან ელექტრონოგრაფიკული ფორმულა რომ შევადგინოთ, საჭიროა გავიცნოთ ორბიტალების ელექტრონების ჩაცების წესი. ასეთი წესი სულ სამი. პირველი წესი ცნობილია პაულის პრინციპის სახელწოდებით. თითოეულ ორბიტალზე არ შეიძლება იმყოფებოდეს ორ ელექტრონზე მეტი, ამავე დროს მათი სპინები ურთიერთსაპირისპირო უნდა იყოს. სიტყვით სპინი იგულისხმება ელექტრონის ისეთი თვისება, რომელიც გამოიხატება მისი ბრუნვით საკუთარი წარმოსახვითი ღერძის ირგვლივ, საათის ისრის მოძრაობის მიმართულებით ან მის საწინააღმდეგო. ელექტრონის მოძრაობის მიმართულების აღსანიშნავად მას გამოსახავენ ზევით ან ქვევით მიმართული ისრით. მეორე წესი ეხება ორბიტალების ელექტრონებით, შევსების თანმიმდევრობას, უმცირესი ენერგიის პრინციპით. ელექტრონების მიერ ორბიტალების შევსების თანმიმდევრობა შეესაბამება ორბიტალზე ელექტრონის ენერგიის ზრდის მიმართულებას. მაგალითად, მეორე ენერგეტიკულ დონეზე უმცირესი ენერგიის პრინციპით პირველად S ორბიტალი შეივსება, შემდეგ P ორბიტალი და ასე შემდეგ. მესამე გუნდის წესია, რომელიც განმარტავს ორბიტალების შევსების თანმიმდევრობას ერთი ენერგეტიკული ქვედონის ფარგლებში. ერთი ენერგეტიკული ქვედონის ფარგლებში ჯერ ერთნაირი სპინის სათითაო ელექტრონი თავსდება ორბიტალებზე და ელექტრონების რიცხვის ზრდის შესაბამისად თანდათან წყვილდება საპირისპირო სპინის ელექტრონები. მაგალითად, პეკვედოდეს აქვს სამი ორბიტალი. ჯერ შეივსება სამივე თითო-თითო ელექტრონი და მხოლოდ ამის შემდეგ დაიწყება შეწყვილება. ყოველი ელემენტი წინა ელემენტისგან განსხვავდება ერთი ელექტრონით, იმის მიხედვით თუ რომელ ქვედონს დაიკავებს ეს განმასხვავებელი ელექტრონი. მიეკუთვნება S, T, D ან F ელემენტებს. ყველა ელემენტს, რომლის ატომშიც განმასხვავებელი ელექტრონი იკავებს ეს ქვედონს, S ელემენტი ეწოდება. ელემენტს, რომლის ატომიც განმასხვავებელი ელექტრონი იკავებს P ქვედონს, P ელემენტი ეწოდება და ასე შემდეგ. დააკვირდით ენერგეტიკული დონეების სტრუქტურას. პირველი ენერგეტიკული დონე ქვედონებად არ იყოფა და შეესაბამება ერთი ორბიტალი. მეორე დონე იყოფა ორ ქვედონად, S და P. მესამე დონე იყოფა სამ ქვედონად, მეოთხე ორ ქვედონად და ასე შემდეგ. S ქვედონის შეესაბამება ერთი ორბიტალი, P 3, D 5, F 7. შეგახსენებთ, რომ უჯრედით აღინიშნება ორბიტალები. გავითვალისწინოთ ორბიტალების ელექტრონებით შევსების სამი წესი, შევადგინოთ ელემენტების ელექტრონული და ელექტრონოგრაფიკული ფორმულები. დავაკვირდეთ, როგორი ხდება ელექტრონებით ენერგეტიკული დონეები. წყალბადი და ჰელიუმი პირველი პერიოდის ელემენტებია და მათ აქვთ ერთი ენერგეტიკული დონე. გავიხსენოთ, რომ ატომური ნომერი ემთხვევა ატომში პროტონებისა და ელექტრონების რიცხვს. წყალბადს აქვს ერთი პროტონი და ერთი S ელექტრონი. ყოველ მომდევნო ელემენტში ემატება ერთი პროტონი და ერთი ელექტრონი. ელექტრონები ემატება კანონზომიერად. სამი წესის მიხედვით მეორე პერიოდის ელემენტებს ორი შრი აქვთ და ასე შემდეგ. სლაიდზე მოცემულია პირველი სამი პერიოდი ელემენტების ელექტრონული და ელექტრონოგრაფიკული ფორმულები. ატომში ელექტრონების მდგომარეობის შესახებ საუბრისას საჭიროა შევეხოთ კიდევ ერთ მნიშვნელოვან მომენტს. ატომში მოქმედებს როგორც მიზიდვის, ისე განზიდვის ძალები. ცხადია, განზიდება ერთნაირი მუხტის მქონე ელექტრონებიც. რაც მეტი ელექტრონია ატომში, ით მეტია ელექტრონებს შორის მოქმედი განზიდვის ძალები. ეს ფაქტი აისახება ორბიტალების ელექტრონებით შევსების თანმიმდევრობაზე. დააკვირდით კალიუმის ენერგეტიკულ დიაგრამას. მესამე ენერგეტიკულ დონეზე ენერგიის შესაბამისად და ორბიტალების შევსების თანმიმდევრობა ასეთია: 3S, 3P და შემდეგ 3D. მაგრამ 3S და 3P ორბიტალის 8 ელექტრონს შორის მოქმედი განზიდვის ძალები იმდენად ძლიერია, რომ როდესაც მათ მეცხრე ელექტრონი უერთდება 3D ორბიტალის მანძილზე, განზიდვის ძალები აჭარბებს მიზიდვის ძალებს. ატომებს უჭირს მისი მიზიდვა 3D ორბიტალის მანძილზე. ამიტომ მეცხრე ელექტრონი თავსდება უფრო დაშორებულ
4s orbitalze. Როდესაც ატომისთვის მოხდება გაიზრდება, ესე იგი, გაიზრდება ატომისთვის მიერ ელექტრონების მიღების ველარი, შესაძლებელია 3d ორბიტალის შევსება. კალციუმის ატომში მეოცე ელექტრონი 4s ორბიტალზე თავსდება. მომდენო ელემენტის სკანდიუმის ატომისთვის მოხდება პლუს 21. მას უკვე აქვს d ორბიტალის მანძილზე მიღების ველარი. ამიტომ სკანდიუმიდან დაწყებული ახდება მესამე ელექტრონული შრის დეკვეტონის შევსება. 5b ორბიტალზე ელექტრონების დაწყვილება მდებარე. სკანდიუმი პირველი ელემენტია, რომლის ატომშიც იწყება დეკვეტონის შევსება. სკანდიუმი პირველი d ელემენტია. ამავე პერიოდის ბოლო d ელემენტი თუთია. მეოთხე პერიოდი ბოლო ატომებში ივსება 4p ფედონი. მეოთხე პერიოდში განსაკუთრებით უნდა აღინიშნოს ქრომი და სპილენძი, რადგან მათი ელექტრონების შევსებაში თავისებურება შეინიშნება. თუ თქვენ ქრომის ფორმულას ასე დაწერთ, როგორც პირველ შემთხვევაშია განხილული, ანუ დაწერთ საერთო წესიდან გამომდინარე, ლოგიკურად არ იქნება მართებული. დეკვედონეზე 5 ორბიტალია. 4 ელექტრონით შევსების შემდეგ ქვედონეზე იზრდება ელექტრონული სიმკვრივე და ერთ-ერთი ეს ელექტრონი გადაინაცვლებს 4s ქვედონიდან 3d ქვედონეზე. ამიტომ ქრომის ფორმულა უნდა დავწეროთ ისე, როგორც ქვემოთ გვიწერია. როგორც ხედავთ, 4s ქვედონიდან ელექტრონი ჩამოვარდა 3d ქვედონეზე და 3d ქვედონეზე 5 ელექტრონია. ანალოგიურად, ელექტრონის ჩავარდნა მეოთხე პერიოდში ხდება სპილენჯში. სლაიდზე მოცემულია ელემენტების ელექტრონებით შევსება 4 პერიოდის ჩათვლით. დააკვირდით მეოთხე პერიოდის ელემენტების ელექტრონულ და ელექტრონულ გრაფიკულ ფორმებს. გრაფიკულად ნაჩვენებია მხოლოდ ის ქვედონეები, რომლებიც ივსება